Keberu sabtkhoeba 21 saukunis ert-ert udides gamoqvevad rcheba sazogadoebis uket informireba usabtkhoebis dasatsavat ki mishnalovani sakitkhia mimartulebit justitsiis saministro aktivrad mushaobs ra miqtsebebi da gamoqvevebi aqs sakartvelos dito qirimlishvili guyambobs sakartveloshi qvelaze gavtselebuli kiberdaneshauli aris phishingi Phishing-ი იგივე კიბერთაღლითობა დღევანდელ რეალობაში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ონლაინ დანაშაულია. მხოლოდ 2023 წელს ციფრული მართველობის სააგენტოს კომპიუტერულ ინციდენტებზე დახმარების ჯგუფმა რეაგირება 261 ფაქტზე მოახდინა. განსხვავებულია 2024 წლის მაჩვენებელი. იანვრიდან დღემდე საქართველოს კიბერსივრცეში ინციდენტების 82 შემთხვევაა იდენტიფიცირებული. Phishing-ი არის მიღებული ტექსტური შეტყობინება, რომლის დროსაც კიბერდამნაშავეები ცდილობენ თაღლითური გზით ჩვენი პერსონალური ინფორმაციის მოპოვებას ან ფინანსური ზიანის მოყენებას. ამ დროს ჩვენი რეკომენდაცია არის, რომ არ გადავიდეთ საეჭვო ბმულებზე, არ შევიყვანოთ პერსონალური ინფორმაცია, მათ შორის საბანკო ბარათის ინფორმაცია. კიბერუსაფრთხოების შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისთვის იუსტიციის სამინისტროს ციფრული მართველობის სააგენტო აქტიურად მუშაობს. დიდი ბრიტანეთის მხარდაჭერით სააგენტო ფართომასშტაბიან კამპანიას აწარმოებს. კიბერჰიგიენა არის ქცევის წესები ციფრულ სამყაროში, რომლის მიზანიც არის რისკების შემცირება და უსაფრთხოების უზრუნველყოფა. მისი დაცვა მნიშვნელოვანია ნებისმიერი აუდიტორიისთვის ნებისმიერი ტიპის ინფორმაციის დასაცავად. ციფრული მმართველობის სააგენტოში განმარტავენ, რომ კიბერშეტევები ორგანიზაციებს მილიონობით დოლარის ზარალს აყენებს. სააგენტო საქართველოში მსხვილი და საშუალო ბიზნესის კიბერმედეგობის გაძლიერების მიმართულებით საჯარო და კერძო პარტნიორობის პლატფორმების მნიშვნელობაზე საუბრობს. საჯარო კერძო თანამშრომლობის მოდელები ევროკავშირის წევრ ქვეყნებში დანერგილი და კარგად გამოცდილი პრაქტიკაა. შესაბამისად, საქართველოში საჯარო და კერძო სექტორების საერთო საკომუნიკაციო პლატფორმების განვითარებას დიდი მნიშვნელობა აქვს მოსალოდნელი კიბერსაფრთხეების პრევენციისთვის, რისკების მინიმიზაციისა და კიბერთავდასხმებზე სწრაფი რეაგირებისთვის. იუსტიციის სამინისტროში ადასტურებენ, რომ ერთ-ერთი პრიორიტეტი ინფორმაციული უსაფრთხოება და კიბერუსაფრთხოების განვითარება, რომელსაც სამინისტრო სწორედ ციფრული სააგენტოს მეშვეობით ახორციელებს. ციფრული მართველობის სააგენტოში შექმნილია კომპიუტერულ ინციდენტებზე დახმარების ჯგუფი, რომლის ფუნქციებსაც კიბერუსაფრთხოების დეპარტამენტი ასრულებს. აღნიშნული ჯგუფი 24 საათიან რეჟიმში მუშაობს და რეაგირებას ახდენს ისეთ ინციდენტებზე, რომელმაც შესაძლოა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინოს როგორც ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებაზე, ასევე ეკონომიკაზე. კიბერუსაფრთხოების პოლიტიკის პირადი მონაცემების დაცულობის და კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით მსოფლიოს 48 ქვეყანაში ჩატარებული კვლევის მიხედვით საქართველომ უმაღლესი შეფასება მიიღო. ქვეყანამ 100-დან 62.5 მიათედი ქულა დააგროვა, რაც კიბერუსაფრთხოების მიმართულებით უმაღლესი შეფასებაა.